როგორ წერ სიტყვას უმპო? წერ ასე თუ ასე? სწორი ვარიანტი არის ეს. რატომ? იმიტომ რომ სიტყვა ბო არის სიტყვა ბოქო შემოკლებული ფორმა, სადაც ქო იკვეცება და რჩება პატარა ნიშანი, რომელსაც ჰქვია აპოსტროფო. აი ერთი მაგალითი ამ სიტყვით. Vorrei un po' di zucchero. ახლა შენი ჯერია. დაწერე კომენტარებში ერთი ფრაზა ამ სიტყვით. და მომწერე პირადში, რომ მეტი გაიგო ჩემს ინდივიდუალურ გაკვეთილებთან დაკავშირებით. ბევრი მეუბნება მესმის, მაგრამ ვერ ვლაპარაკობ იტალიურად. ინდივიდუალური გაკვეთილები დაგეხმარება, რომ უპირველეს, რომ დაძლიო კომპლექსები და მეორე, რომ შექმნა ფრაზები. ამიტომ გელოდები.